ზრდის და კერძო სექტორის გაძლიერება. Ევროკავშირმა ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა დაძლია. Რამდენიმე თვიანი უთანხმოების შემდეგ ევროპის ქვეყნები მიგრაციული პრობლემის გადაჭრის გეგმაზე შეთანხმდნენ. გადაწყვეტილების მიხედვით თავშესაფრის მაძიებლებისთვის ცენტრები როგორც ევროკავშირის ტერიტორიაზე, ისე მის ფარგლებს გარეთ ნებაყოფლობით უნდა მოეწყოს. Რამდენიმე ქვეყნის გასხვავებული პოზიციის გამო საერთო კონსენსუსის მიღწევა არც თუ მარტივი აღმოჩნდა. Azerta სხვადასხვაობიდან კომპრომისამდე 28 ქვეყნის ლიდერს თითქმის 15 საათი დასჭირდა. Მიგრაციის პრობლემის გადაჭრა რეალური ხდება. Ამბობენ რომ ბალანსი პასუხისმგებლობასა და სოლიდარობას შორის ნაპოვნია. მივახციეთ შეთანხმებას მიგრაციასთან დაკავშირებით, თუმცა წარმატებაზე საუბარი ფიქრობ ნაადრევია. შეთანხმების მიღწევა ყველაზე მარტივი ნაწილი იყო, ყველაზე მთავარი მისი შესრულებაა. Summit-ის შედეგი ასეთია ევროკავშირის ტერიტორიაზე იმ ქვეყნებში რომლებიც სურვილს თავად გამოთქვამენ თავშესაფრის მაძიებელთათვის სპეციალური ცენტრები გაიხსნება. ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები ასევე ნებაყოფლობით გადაინაცლებენ პასუხისმგებლობას ხმელთაშუა ზღვაში გადარჩენილ მიგრანტებზე. მიღწეული შეთანხმების მიხედვით თავშესაფრის მაძიებელთა ცენტრები გაიხსნება ევროკავშირის გარეთაც, სადაც მიგრანტები განაცხად შეიტანენ და განხილვას დაელოდებიან. Ამ ცენტრების შექმნისთვის ევროკავშირი ჩრდილოეთ აფრიკისა და ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებს ფინანსურადაც დაეხმარება. Მოხარულები ვართ, რომ პირველად ისტორიაში თავშესაფრის მაძიებელთა ცენტრები ევროკავშირის მიღმაც გაიხსნება. Დისკუსიის გაჭიანურება იტალიის გამომოხდა. ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ჯუზეპე კონტე დუბლინის შეთანხმების გადახედვას ითხოვდა. Ამ შეთანხმების მიხედვით მიგრანტმა თავშესაფარი ევროკავშირის იმ ქვეყანაში უნდა მოითხოვოს, სადაც პირველად ჩადის. მიგრანტთა ყველაზე დიდი ნაკადი კი სწორედ იტალიაზე მოდის. საბოლოოდ იტალიის პრემიერმა და მისმა ევროპელმა კოლეგებმა შეთანხმებას მიაღწიეს. Ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ ჩვენ გვაქვს უფრო ერთიანი ევროპა. იტალია აღარ არის მარტო. ასევე გამკაცრდება ევროკავშირის ტერიტორიაზე შიდა შემოწმება და შეიზღუდება მიგრანტების ევროკავშირის ქვეყნებს შორის გადაადგილება. Insgesamt glaube ich nach ინტენსიური დისკუსიების შემდეგ შეთანხმებას მივაღწიეთ ევროკავშირისთვის ყველაზე დიდ გამოწვევაზე. დღეის შემდეგ ძალიან პოზიტიურად ვარ განწყობილი, თუმცა სამუშაო ძალიან ბევრია. Ამ სამიტის შედეგები მერკელის პოლიტიკური მომავლის განმსაზღვრელიცაა, რადგან უახლოეს რამდენიმე დღეში კანცლერს შინაგან საქმეთა მინისტრ ჰორს ზეეჰოფერის მიერ წაყენებული ულტიმატუმის ვადა ეწურება. მინისტრის ულტიმატუმი ასეთი იყო: თუ კანცლერი სამიზე პარტნიორებთან ერთად შეთანხმებას ვერ მიაღწევდა, გერმანია ევროკავშირის სხვა ქვეყნებში დარეგისტრირებულ დოლულებს გააძევებდა, ახლებს კი გერმანიის ტერიტორიაზე აღარ შეუშვებდა. ევროკავშირის ლიდერები ასევე შეთანხმდნენ, რომ მიგრანტთა ნაკადის შესაკავებლად თურქეთს დამატებით 3 მილიარდ ევროს გამოუყოფენ.